შემოგვერთდა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი კახა ჯომბორიძე, სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ჩვენი ნაკრების საერთაშორისო წარმატებისა და სამომავლო გეგმების შესახებ. მოგესალმებით ბატონო კახა, დიდი მადლობა მოგზენებისთვის. დიდი მადლობა და გილოცავთ ყველა წარმატებას, თქვენ პირადად გილოცავთ ღირსების ორდენით დაჯილდოებას საქართველოს პრეზიდენტმა გადმოგცათ. გილოცავთ და ვულოცავთ ჩვენი ნაკრების წევრებს ამ მნიშვნელოვან წარმატებას, ჯილდოს. Да, საინტერესოა ემოციების შესახებ მინდა გკითხოთ. პირველ რიგში 21 მარტიდან მოყოლებული დღევანდელი დღის ჩათვლით არ ცხრება ეს ემოციები ქართველი ხალხის ჩვენი გულშემატკივრების და ბუნებრივია თქვენს ერთ-ერთი გულშემატკივარი ხართ, არამხოლოდ ვიცე-პრეზიდენტი ხომ ჩვენი ფედერაციის, ჩვენი ნაკრების ერთგული გულშემატკივარი და რომ მოგვიყვეთ თქვენი ემოციების შესახებ, ოდესაც პირველი თამაში ნახეთ ჯერ კიდევ პლეი-ოფში, პლეი-ოფიდან დაწყებული გულისხმობთ ლუქსემბურგთან ჩატარებულ შეხვედრას თბილისში. ვიდრე გავიდოდით ევროპის ჩემპიონატს. მე მინდა დავიწყო მადლიერებით უპირველესად ამას გვასწავლდნენ ჩვენი მშობლები, ამას გვინერგავს ჩვენი ეკლესია. ამიტომ ამ გზნობით არის გამშავრული ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, თითოეული თანამშრომელი, ჩვენი ნაკრები და მადლობა მინდა უთხრა ღმერთს, რადგან ჩვენ მოხვდით პირველად ევროპის ჩემპიონატზე, ეს უკვე დიდი წარმატება იყო. ავიღეთ პირველი ქულა, გავიტანეთ პირველი გოლი და პირველი გამარჯვება ვიზეიმეთ და ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ მადლობა ღმერთს. მე მინდა მადლობა გადავხადო ჩვენს გულშემატკივრებს, ხალხს, მოქალაქეებს, ვინც გვერდში გვედგა, ათასობით ადამიანი გერმანიაში გულშემატკივრობდა ჩვენ ნაკრებს საქართველოში. ვერჩი ედგა, მე ეგეთი არ ვიცი, არც მახსოვს ეგეთი მომენტი. სარირა სტადიონი იყო სავსე და ტელევიზორში ფეხბურთს აყურებდათ, მისულიყო ხალხი და ერთად ეგულშემატკივრად ფეხბურთის ეს თბილისის მერიამ დააორგანიზა ფედერაციასთან ერთად და კიდევ ერთხელ მადლობა მათ და მე მინდა ჩვენ უსაყვარლეს პატრიარქს უთხრა უმისი მადლობა, პატრიარქმა დაგულოცა, დალოცა ნაკრები. დალოცა ივერიის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ჩამობზანდა გერმანიაში და ნაკრებთან ერთად იყო იმ ბაზაზე, სადაც ჩვენ ვიყავით და ფეხბურთელებს შეიძლება მოელოცათ და არ მოკლებია მისი წყალობა. რა თქმა უნდა, მინდა დავლოცო ჩვენი მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, რომელიც ჩვენი უდიდესი გულშემატკივარია, ფეხბურთის უდიდესი გულშემატკივარია. მე მახსოვს ის მძიმე თამაშები, ის მძიმე მომენტები, როდესაც ჩვენ არ ვიყავით ესე გალაგებული და არ მოკლებია მისი გვერდში დგომა. ამისთვის მადლობა და რაც შეეხება ღირსების ორდენს. უყვარს ფეხბურთი აშკარად ერთ მოზალი და ძალიან უდიდესი გულშემატკივარია ღირსების ორდენს, რაც შეეხება ზუსტად მისი წარდგინებით მოხდა ეს. მადლობა კიდევ ერთხელ მას, მადლობა ჩვენ დიდ გულშემატკივარს და ვეტერინარ ფეხბურთელს კახა კალაძეს და ყველა ვეტერინარ ფეხბურთელებს, რომლებიც თბილისიდან გულშემატკივრობდნენ, რომლებიც იქ ვიყვნენ ჩამოსულები. რა თქმა უნდა, მადლობა მათ. მადლობა პრეზიდენტს, რომელმაც თავიდან გაუგებარი გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ ვაჟკაცობა გამოიჩინა და შეცვალა და მთლიანად ის სია, რომელიც წარდგენილი იყო პრემიერ-მინისტრის მიერ, იქნა დაჯილდოებული ღირსების ორდენით და მედლებით. ეს სასიხარულოა, ძალიან სასიამოვნოა ყველა იმ ადამიანის შრომა. რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანის შრომა დაფასებული იქნა. რა თქმა უნდა, მადლობა მითხრა, გითხრათ თქვენ, თქვენი ჩართვები, თქვენი კოლეგები, ჟურნალისტების ჩართვები ძალიან იყო ამაღელვებელი, საჭირო, ფაქტიურად ქართულ გულშემატკივრებს, რომლებიც იქ არ იმყოფებოდნენ, რომლებიც იქ იმყოფებოდნენ, კიდე სჭირდებოდათ ეს და გაშუქება და ასე შემდეგ. ეს ძალიან იყო და იქ რა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აგრეთვე არ შეიძლება არ თქვა უდიდესი მადლობა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელს მან და მისმა გუნმა უდიდესი როლი ითამაშა იმ წარმატებაში, რომელიც დღეს ქართულ ფეხბურთს აქვს. ეს ზოგიერთი რამ შეიძლება ჩანს, ზოგიერთი არ ჩანს. ეს არის ინფრასტრუქტურის პროექტები და უამრავი კიდე სხვა სიკეთე, რომელიც ფეხბურთის ფედერაცია მიწის და ფართო საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი. ის საჩუქარი, რაც მიიღეს. ის საჩუქარი უპრეცედენტო, არც ერთ ნაკრებს ჯგუფიდან გასვლის შემთხვევაში ამხელა ჯილდო არ მიუღია, მართალია დამსახურებულად, მაგრამ ეს არის პირადად ქართო ჯგუფის და ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. მადლიერები ვართ და მადლობა მინდა გადავხადო მას. და მადლიერება არის დიდი ნიჭი და აუცილებელი ქრისტიანისთვის. მთავარი მადლობა ჩვენს ნაკრებს, ბიჭებს და იმ შომისა და თავდადებით. უყურეთ, მე ახლა მოვედი რომ აქეთო მხრიდან გადავახარ, აქეთო მხრიდან გადავიხარ, თორე მადლობები მივიღეთ და ის დახვედრა ხალხის, რომელიც ჩვენ ნახეთ, ეს სასწაული დახვედრა იყო, არ ვიცი, მე ამის დალოდებაც კი არ შეიძლება. ჩვენ უფრო ველოდით გასვლას და უფრო ველოდით ესპანეთთან მოგებას, ვიდრე აი ესეთი მასშტაბის დახვედრა.
ამბავს, რომელიც ქართულო ხალხმა მოუწყო ამ ბიჭებს, ეს იყო სასწაული. თვითონ ბიჭები ველოდნენ, აი საინტერესოა, როდესაც ნახეს ეს მასა რაღაც ხალხის, რომელიც ჯერ აეროპორტში, შემდეგ რა ხდებოდა თავისუფლების მოედანზე. სადარბაზოებთან ხო? თვითონაც ამბობდნენ ინტერვიუში, თქვა მეაქვთ, რომ ნამდვილად არელოდნენ, წარმოუდგენელი იყო. ამის წარმოუდგენა მართლა შეუძლებელი იყო. ისინი იყვნენ აღფრთოვანებული, აჟიტირებული, უკვე როგორ გამოეხატათ ეს მადლობა არც იცოდნენ. რა ვიცი, აი ყველაფერი იყო სასწაული, სასწაული და მთელმა მსოფლიომ გააშუკა, მთელმა მსოფლიომ ნახა, რომ ქართველებს შეგვიძლია ერთად ყოფნა, ქართველების გამარჯვება მოდის ყოველთვის ერთიანობით და აი ეს ამხელა მასშტაბის ღონისძიება, რომელიც აი სპონტანურად მოახდინეს. თვითონ გულშემატკივრებმა ხალხმა დახვდნენ ბიჭებს და გამოხატეს ამ ხალხის სიფრთხილე და სიყვარული, ეს ათმაგად კიდე პასუხისმგებლობას ზიის. ღირსების ორდენს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, მადლობლები ვართ და ღირსების ორდენი ჩვენი აზრით ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტად უნდა ვიყოთ თავდაბლები, უფრო მეტად უნდა მომავალში მოვინდომოთ და უფრო მეტი წარმატებები მივცეთ ჩვენ ქვეყანას. ბატონო კახა, თქვენთვის განსაკუთრებით ემოციური მაინც რომელი შეხვედრა იყო? Ну, შეიძლება ხო ბანალურ შეკითხვას სვამ, მაგრამ მაინც აი განსაკუთრებული ემოციებით რომელი გამოიჩნდა იქ ადგილზე? ხო, თქვა ჩვენთვის შორიდან შეიძლება ცოტა სხვანაირად ჩანდა ეს ყველა. უყურეთ პირველი თამაში თურქეთთან, რა თქმა უნდა, პირველი იყო ეს ევროპის ჩემპიონატის საქართველოს მოხვედრა და დავისებული. ჩვენ თვითონაც ცოტა ნერვიულობა და ფეხბურთელებს კი ეტყობა და ცოტა სიწუნე გამოში და მე ელვა კი იყო. შემდეგ ნუ ჩეხეთთან უკვე აუცილებლად ხულა გჭირდებოდა და ამას ძალკე დატვირთვა ჰქონდა. პორტუგალიასთან მოგეხსენებათ, რომ არის ერთ-ერთი წარმატებული გუნდი. კი, განსთა იმისი ჰქონდა, რომ უნდა უბრალოდ მზად ვიყავით გამარჯვებისთვის, თორემ ახლა იმას რომ ველოდით და მოვიგებით აუცილებლად, ეხლა ეს ყოველი იქნებოდა, მაგრამ იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი მსოფლიოში და ვფიქრობ ერთ-ერთი ფავორიტი ამ ჩემპიონატის და ეს იყო გამარჯვების დიდი სიხარული, ემოციების ზღვა და მე შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ყველას ინტერესი რა ხდება თბილისში და თბილისში იყო უდიდესი ზეიმი მაგ დროს. და ესპანეთთან თამაში კიდე ეს არის წარმოუდგენელი, მე მგონი კოსმოსური გუნდია, მე არც ერთი მინუსი მათ არ აქვს. ერთი შეცდომა არ ქვია მაგას, ნუ კიტეიშვილი ტრავმა მიიღო და ვერ შეძლო და ისეც გამოიყენეს, ეხა აღარ ვამბობ მე გვარზე და თამაში გარეგობაზე და იმასე კი ბატონო იყო ვაშკი. აშკარად იყო, მაგრამ ახლა ამას ლაპარაკი. აი ესეც სიმბოლური ალბათ ხომ, ჯგუფურ ეტაპს თუ განვიხილავთ, როგორ განვითარდით ნაბიჯ-ნაბიჯ, ჯერ წაგება, შემდეგ ფრე, შემდეგ მოგება. ისევე როგორც ჩვენი ნაკრები განვითარდა დროთა განმავლობაში და პირველი ეს ისტორიული შედეგიც დადგა ხომ ევროპის ჩემპიონატზე გასვლის. კი, და ესე სასიამოვნოა, რომ თამაშიდან თამაშამდე უმატებდა გუნდი და რაც მთავარი აი ჯერსეთი დისციპლინა, რომელიც ქართულ ფეხბურთს რაღაცა აქილევსის ხუცლივი თქონდას, უამაზე პრობლემა იყო სათამაშო დისციპლინაზე მაქვს მესაუბარი, თორე თამაშის და მინდვრის გარეთ რაც ხდებოდა, მე ჩემი თვალით ეხა ამდენი ხანი გუნდთან არ ყოფილა, რომ შემთხვევა მქონოდა ურთიერთობა, ეს ბიჭები არიან უდიდესი პროფესიონალები, ძალიან მაგარი ბიჭებია, პატრიოტები, არ ვიცი, აი ყველა მხრივ შემკობილი ახალგაზრდები და ყველაფრი თავისუფლების, თავდაბლობის, კარგებით, პატრიოტები ქვეყნის და უნდა გენახათ როგორი მონდომებით ემზადებოდნენ და თავისუფალი დღე რომელიც თამაშის შემდეგ ქონდათ, იმასაც კი არ იყენებდნენ, იყენებდნენ მხოლოდ დასასვენებლად, მოსამზადებლად შემდეგი თამაშისთვის. და ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ თამაშიდან თამაშამდე უმატებდით, ეს მსვლელის უდიდესი დამსახურება, სწორედ ეს არ შეიძლება რა აღვნიშნოთ, თურქეთი ხედავთ თქვენ რა წარმატებას ახსენებს და 4 ფინალში გავიდა. ჩვენ ჯგუფიდან ორი გუნდი მე-4 ფინალში და ვფიქრობ, რომ ესპანეთი არის გერმანიასთან ერთად ფავორიტი ამ ჩემპიონატის. გერმანია თუ ესპანეთი, ისე რა პროგნოზი გაქვს? პროგნოზი ვერ აკეთებ, მაგრამ მე მაინც ესპანური ფეხბურთი მომწონს და მიყვარს. ამ შემთხვევაში მით უმეტეს ისეთი შემსრულებლები ყავთ, არ არსებობს არც ერთი ადგილი მათ რომ რაღაც უსტი წერტილი ქონდეს, სასწაული გუნდია მეტყვა. დიახ, ჩვენს ფეხბურთელებს აქვთ ძალიან კარგი შემოთავაზებები, ხო, შეიძლება ითქვას, თქვათ, აი ამ ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობის შემდგომ რაღაც სიახლეებია ზოგიერთის ცხოვრებაში, ნაკრების წევრებს გულისხმობ. ამაზე თუ შეიძლება ჯერ საუბარი, თქვათ, ესე საჯაროდ. კონკრეტულად არ შეიძლება ალბათ და არც მაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს ფეხბურთის ფედერაციის პრეროგატივა არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, იმხელა ასპარეზდაც ევროპის ჩემპიონატი და ისეთი შედეგით გამოსვლა და ისეთი გამოხმაურება უყურადღებოდ არ დარჩება, დარწმუნებული ვარ, ყველა ფეხბურთელი იპოვის შესაფამის კლუბს, რაც მნიშვნელოვანია ასევე ნაკრების შემდგომი წარმატებისთვის და ბიჭებზე ინტერესი არის ათმაგად გაზრდილი, რა ვიცი. თუმცა
თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ფეხბურთის წარმატება, მთელი ქვეყნის წარმატება და ის, რომ ქართული დროშის ფერებით იყო გაფერადებული ევროპის ქალაქები და ამდენი გულშემატკივარი ჩავიდა, ამდენი ქომაგი ჩავიდა, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ალბათ. და ის, რომ ესე იგი მსოფლიოს წამყვანი მედია საშუალებები წერდნენ საქართველოზე და ქართული ფეხბურთის წარმატებაზე, ეს ალბათ ძალიან დიდი მოვლენა არის. რა თქმა უნდა, რა მთელი მსოფლიო ახტოვანებულია ქართველების თამაშით, თავდადებით, დისციპლინით, რავი, ტექნიკით, სწორი მიზანმიმართული დაგეგმარებით და თქვენ უნდა უბრალოდ უნდა გენახათ თურქეთის თამაშის მერე ჩვენ მოვიგეთ თუ თურქმენთო ვერ მიხვდებოდი საპატიო სტუმართა ლოჟაში, ყველა მოდიოდა ჩვენ გვილოცავთ, გეუბნება, ჩვენ გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ აი ესეთ თამაში გვეუბნებოდნენ, რომ აუცილებლად შედეგს გამოიღებს, თქვენ წაგებულები არ ახართ და ეს არის წკინვალე რამ, რა საქართველოს შეძლია შეასრულოს. და გულშემატკივრობის კულტურაც მოიმატა ხო კულტურამაც, ხო აშკარად. და რაღაცა წაგების და მარცხის ესე მიღებაც თქვა თუნდაც. რეახდა ბოლომდე ვადლობა ბიჭების გადახდა იმ ესპანეთთან თამაშის შემდეგ, თურქეთის თამაშის შემდეგ, სწორი კომენტარები, სწორი მიდგომა, რა ვიცი, ეს ყველაფერი ერთად იზრდება, სხვანაირად არ შეიძლება ეს გამოცდილება. მე შემდეგ თაობებსაც გადაეცემა და ის რომ ამ თაობას ქონოდა წინა თაობების გამოცდილება ევროპის ჩემპიონატზე თამაშის, უფრო მეტად გამოადგებოდა, მაგრამ ეხლა ეს გამოცდილება გადაეცემა შემდეგ თაობებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. დიახ, აი ამ დიდი წარმატების შემდეგ უკან დასახევი გზა მგონი აღარ გვაქვს და სამომავლო გეგმებზე უნდა გკითხოთ, მომდევნო გაჩერება არის ალბათ პირველი მსოფლიო ჩემპიონატი. კი ბატონო, იცით, ერთა ლიგაში ჩვენი მეტოქეები არიან ალბანეთი, უკრაინა და ჩეხეთი, ისევ სამივე ძლიერი გუნდია, ჩვენ D დივიზიონიდან დავიწყეთ და ავედით ახლა B დივიზიონში, უფრო ძლიერში ვართ. ჩვენ დავიწყეთ, როცა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი გახდა და 150-მეათე ვიყავით რეიტინგში და 79 ვართ. ასე რომ ყველაფერი წინ მიდის, ვაღი არის, UEFA-ს აღმას კომის წევრია ჩვენი პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი, ხუთი ანუ 4 ვიცე-პრეზიდენტი და გენერალური დივანი ვართ კომიტეტის წევრები, რა ვიცი, ყველანაირად აღიარება არის და ეს არის საერთო მართლა საერთო დამსახურება. ყველას ერთობლივი შრომით, უბრალოდ ლევან კობიაშვილის იმას გაგახსენებთ, ეს იყო პროგრამა, სადაც 11 ფეხბურთელის მაგივრად იყო სიმბოლოდ 11 წარმოჩენილი ის ფიგურა, რომელსაც უნდა მიეღწია მერე შედეგს და ეს იყო ბავშვთა ფეხბურთი, ჟურნალისტები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა აღარ ჩამოვთ 11 11 პუნქტი, ვისაც უნდა მიეღწია საბოლოო შედეგს და აი ეს შესრულდა ის პროგრამა აი ამ დღეს, რომელსაც ჩვენ გავიხარეთ და მიმოხდეთ ევროპის ჩემპიონატზე. დიდი მადლობა, ბატონო, ახლა კიდევ ერთხელ. სექტემბერში გველოდება უკვე მნიშვნელოვანი შეხვედრები მსოფლიოს შესარჩევზე. კი, ნამდვილად ძლიერი გუნდი ვისაც. წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ, ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს უდიდესი ისტორიული შედეგი, ღირსების ორდენის მიღება, ეს ჯილდო. წარმატებებს გისურვოთ და გიმშვიდობებით შევახსენებ მაყურებელს, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი კახა ჭუმბურიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.